საოცარი ბიოდანაბატი უნდა გაგაცნოთ, რომლის შესახებაც სამყარომ უნდა გაიგოს. მოსახლეობის უმეტესობას აწუხებს ძვლების პრობლემა. და ამ პრობლემაზე უმეტეს შემთხვევაში სვამენ კალციუმს, რომელსაც არ იციან შეიწოვს თუ არა მათი ორგანიზმი. კალციუმი რომ სრულფასოვნად გაიწოვოს ჩვენმა ორგანიზმმა, მას ამისთვის სჭირდება დ ვიტამინი. ეს არის ბიოდანაბატი D3K2, ორი ძალიან ძვირფასი ბიოდანაბატი. მათ შეუძლიათ, რომ კალციუმი პირდაპირ მიმართონ კუნთებში და ძვლებში, რომ ჩვენი ძვლები კარგად გამყარდეს და თავიდანავე ერიდოთ მოტეხილობა, ოსტეოპოროზი და რა თქმა უნდა ათეროსკლეროზი. შემადგენლობაში არსებული დ ვიტამინი აძლიერებს ძვლების მინერალიზაციას და ეხმარება კბილის მინანქარს გამაგრებაში. უდიდეს როლს ასრულებს იმუნური სისტემის გაძლიერებაში. და თუ იმუნიტეტი იდეალურადაა, რა თქმა უნდა, არანაირი დაავადება არ იარსებებს ჩვენს ორგანიზმში. ასევე ხელს უწყობს სეროტონინის დონის გაზრდას და განწყობის გაუმჯობესებას. დ ვიტამინი აუცილებელი ბიოდანაბატია ფარისებული ჯირკვლის იდეალურად ფუნქციონირებისთვის. რაც შეეხება ვიტამინ K2-ს, რომელიც მის შემადგენლობაშია, ის ზრდის ძვლის სიმკვრივეს. ხელს უწყობს სისხლში გლუკოზის კონტროლირებას. ასევე იდეალურია ტვინის ფუნქციონირებისთვის და ანთების პრობლემების ჩასაქრობად. ის იდეალური საშუალებაა გულ-სისხლძარღვთა სისტემის პრობლემის მქონე ადამიანებისთვის და ასევე მას შეუძლია შეამციროს ოსტეოპოროზისადმი მიდრეკილება. მისი ფასი გახლავთ 13 ლარი და 10 თეთრი, შეკვრაში მოთავსებულია 30 ტაბლეტი, სამი გლოტერია და რა თქმა უნდა, ეს არის ბიოდანაბატი, რომელიც ყველა ადამიანმა აუცილებლად უნდა მიიღოს, რომ იყოს ჯანმრთელი, იყოს იდეალური ძვალსახსროვანი სისტემით, იდეალური გულ-სისხლძარღვთა სისტემით და რა თქმა უნდა, სრულფასოვანი ცხოვრების წესით მაცხოვრებელი ადამიანი.